საეჭვო ვითარებაში გარდაცვლილი საავიაციო უშიშროების განყოფილების უფროსის მოადგილის ლევან სულაშვილის ოჯახი გამოძიებას უნდობლობას უცხადებს და ამტკიცებს, რომ მათი შვილი მოკლეს. დანაშაულში კი შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელს ამხელენ, რომელიც მათი თქმით ახალგაზრდა კაცს ემუქრებოდა. ოჯახი ვარაუდობს, რომ გამოძიება ძალოვანი უწყების მაღალ ჩინოსანს ხელს აფარებს. ოჯახს აქვს მუქარის შემცველი მიმოწერის მტკიცებულება. ახალგაზრდა კაცი 9 დღის წინ თბილისის ზღვასთან იარაღით მოკლული იპოვეს. პოლიცია საქმეს თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით იწიებს. ლადო ბიჭაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. ლადო, რა საეჭო გარემოებებს ელაპარაკობს გარდაცვლილის ოჯახი? საეჭვო ვითარებაში გარდაცვლილი ლევან სულაშვილის ოჯახის წევრები ასახელებენ შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსანის სახლსა და გვარს. ეს არის ზოვიად პაპუაშვილი, რომელიც ვიცეპოლკოვნიკია შინაგან საქმეთა სამინისტროს ობიექტების დაცვის დეპარტამენტის მოადგილე. სწორედ ამ მაღალჩინოსანის თან ურთიერთობას უკავშირებენ მისი შვილის საეჭვო ვითარებაში გარდაცვალებას. კონკრეტულად კი ამბობენ, რომ ზოვიად პაპუაშვილი მას აიძულებს ლებდა, რომ მისი შვილი ცოლად მოეყვანა, რომელიც იყო გარდაცვლილის თანამშრომელი. ამის აღმნიშვნელი და ამის შესახებ ოჯახის მტკიცებით მოკლე ტექსტური შეთხოვნებები მუქარის შემცველი ინახება გარდაცვლილის ტელეფონში, რომელიც ამ დრომდე არ ამოუღია და არ გაუხსნია ასევე მათი თქმით გამოძიებას. ოჯახი, გარდაცვლილის ოჯახი მთლიანობაში გამოძიებას უნდობლობას უცხადებს. ისინი ამბობენ, რომ მათი შვილი თავს არ მოიკლავდა და მოხდა თვითმკვლელობის ინსცენირება. მაქსიმალურად ეცადნენ, რომ არ გახმაურებულიყო. ეხა მოქმედი თანამშრომელი იყო შინაგან საქმეთა სამინისტროსი და ყველაფერზე ტელევიზია და პრესა არის მისული და რატო არ გახმაურეს, ეს არ ვიცი. ელემენტარული შემთხვევის ადგილზე სინათლეც არ იყო ანთებული. თვითმკვლელობას მე გამოურიცხავ ყველანაირად. ჩემს მას პრობლემა ისეთი არ ქონია, რომ ვინმესთან ელემენტარულ მეგობარს მაინც ეტყოდა რაღაცას და ძალიან ბევრი უახლოეს მეგობრები ჰყავდა. მოკლეს. რა გაფიქრები მეგობარს? იმიტომ რომ დაბარებული აქვს ჩემს მას, გრძნობდა რომ საფრთხეში იყო და ჩემ ტელეფონში არის ყველაფერიო, რა თქმა აქვს. ის ტელეფონი მგონი ერთი კვირის მერე გადაიტანეს ექსპერტიზაზე. მანამდე არა. ტელეფონს ვერ ხსნითო, პროგრამისტი ვარ ყოსო, ბლოკია დაესო და ეგ სასაცილო არის ელემენტარული. მე ჩემი ძმა სადღაც 12 საათზე, ან უფრო ადრე გარდაცვლილი იყო და 4 საათზე ჩაულებრივ მესიჯები იხსნებოდა. ტელეფონში როგორ ნახულობდა მესიჯებს? არის სკრინები, რომ ეუბნებოდა, რომ მოეყვანა მისი შვილი ცოლად და იქ რითი ემუქრებოდა და რას ეუბნებოდა, უკვე ხა მე ეს აღარ ვიცი. მე წტომა არ მაქვს ჩემი ძმის ტელეფონთან. ვინ ემუქრებოდა? არ ვიცი და ვიღაცა პოლიციის თანამშრომელი არის, რომ თავი შვილის გულობაზე ემუქრებოდა. აქვს სკრინები, ვიღაც გოგოსთან ჩაყრები, გოგოს უშის სასწრაფოდ შეუბნება და აწერინეს იმ ვიღაცა მეორეს. ის მაიმუნი გოგო დაცვითად არის ორი დღე, მისი მამაც იყო. მერე უკვე აღარაჩანს, ის წავიდა სამსახურიდან, ნუ შემოდია და იძახია. მანქანაში იძრა. მაგრამ რულიანი, მაგრამ საჭიანი ისაყავდა მანქანას უბარო. თავი კომერსი მიყუდებული სტოიკაზე და სისხლი ჩამოვიდა ვინახი აქ. იარაღი კალთაში, რუდესა ხელი რაღაცნაირად ეძურებდა, თითქოს არ შეჭირა, თითქოს შეჭირა იარაღი. მერე მოვიდნენ ექსპერტები და გადმოიყვანეს, წაიყვანეს. კითხვის ნიშნე იმ აქვს, რომ ისა თავს არ მოიკლა და იმიტომ რომ ვინ შეცვალა, მეზობელი სუბნარი ძებნისელი ბიჭი არის. ხიარულ ხასიათზე იყო, ძალიან ხიარულ ხასიათზეო. ხუმრობით ერთ საათი ვიხუმრიეთო, იქა ვილაზღანდარებთო და აბა ბატა, კარგად იყავიო, მეორე შეცვლამდეო, შეხვდებით ისევო. იქიდან წამოვიდა და საფლავზე ვერ მოვიდა. ჩემი მეუღლემ დაურეკა, რომ 10-11 საათად იწლებოდა ხოლმე. და დაურეკავდა ხოლმე, რომ ფილო მალე მოხალო, რომ საჭირო გაგიმზადოო, ტელეგრამის უძილური იყო ხოლმე. ხო დედა, ის შეიძლება და მოვალო. ერთ საშუალო დაურეკა შემოვიღო, არ უპასუხა ტელეფონს. მერე კიდე დაურიქა, კიდე არ პასუხა ტელეფონს. საეჭვო ვითარებაში გარდაცვლილის ოჯახის კითხვებს ამ დროისთვის შინაგან საქმეთა სამინისტროში არ პასუხობენ. ოჯახი იმასაც ამბობს, რომ ამ დრომდე მათი შვილის არცერთი თანამშრომელი დაკითხული არ არის. მათ აქვს გარკვეული ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მათ შვილზე მიმდინარეობდა მუქარა შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსანის მხრიდან. შეგახსენებთ, რომ მკვლელობა 9 დღის წინ თბილისის ზღვასთან მოხდა. ლევან სულაშვილი საკუთარ ავტომანქანაში ცეცხლსასროლი იარაღით გარდაცვლილი. Policy.